საქართველომ პირველად კადეტთა შორის ევროპის თასს უმასპინძლა. მაღალი რანგის შეჯიბრებები გორის სპორტის სასახლეში 29-30 აპრილს მიმდინარეობდა. გორის მერიის მიერ მოწოდებული ინფორმაციით, ღონისძიებაში 16 ქვეყნის 330-მდე სპორტსმენი გოგონა და ვაჟი მონაწილეობდა. მონაწილეებთან და საქართველოს რეგიონებიდან ჩამოსულ გულშემატკივრებთან ერთად გორმა ევროპის ძიუდოს კავშირისა და სხვადასხვა ქვეყნებიდან ჩამოსულ დელეგაციებსაც უმასპინძლა. მსგავსი რანგის ტურნირები მნიშვნელოვანია როგორც სპორტის, ასევე სპორტული ტურიზმის განვითარების თვალსაზრისით. Ორი საქართველოში პირველად კადეტთა შორის ძიუდოს ევროპის თასს მასპინძლობს. ევროპის თასში 16 ქვეყნის და 330-მდე სპორტსმენი იღებს მონაწილეობას და ჩვენი ქალაქისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან ბევრი სტუმარი ყავს, რაც გორში როგორც სპორტის, ასევე სპორტული ტურიზმის განვითარებას შეუწყობს ხელს. გორის მუნიციპალიტეტის მერიის საქართველოს კულტურის, სპორტის და ახალგაზრდა სამინისტროს ხელშეწყობით ჩვენ ევროპის ძიუდოს კავშირთან ერთად პირველად ქართული ძიუდოს ისტორიაში ვაკარებთ ამ ასაკობრივ კატეგორიაში. ჩაბუქთა ევროპის თასის ტურნირს, რაც არის ძალზე მნიშვნელოვანი, რასაკვირველია მომავალი თაობისთვის. ძიუდოს ფედერაციის პრიორიტეტია, რასაკვირველია ზრუნვა მომავალ თაობაზე და ხელშეწყობა მათთვის, რათა მათ ქონდეთ იმის საშუალება, რომ ფართოდ გამოვალვდნენ საკუთარი შესაძლებლობები.